ძვირფასო ჩემო საყვარელო ტელემაყურებლებო, მე ვიმყოფები სოფელ წესში. სასტუმრო წესიდან გესაუბრებით. მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი მასპინძელი ბატონი დათო მეტრეველი. Მოგესალმებით ბატონო დათო. Მოგესალმებით. Კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენ. Კეთილი იყოს ჩემი ფეხი და დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ასეთი თბილი დახვედრისთვის, ასეთი მასპინძლობისთვის, რომ ჩამოვალ რაჭაში აუცილებლად ვესტუმრები სასტუმრო წეს და ვიქნები თქვენი მუდმივი სტუმარი. Გელოდებით სხვარაკოსთან ერთად. Ჩვენი სასტუმრო გაიხსნა 2019 წლის 25 ივნისს. 13 ნომერია. მეოთხე სეზონია მუშაობ. Ანუ ყველა სეზონი მუშაობ. კი, სეზონი მუშაობ სულ. სხვათა შორის ერთი რამე უნდა გითხრათ. Პირველი ღამე რო ჩამოვედი, მე გავიზარდე და დავიბადე ჭიათურაში და ჩემ სახლთან ჩამოდის მდინარე ყვირილა. Მთელი ბავშობა მდინარე ყვირილას ხმაზე მეძინა და ზუსტად იგივე განვიცადე თქვენთან. Დიახ, თქვენ რომ მდინარის ხმა გესმოდათ, ის ჩამოდით ჩვენ სასტუმროს გვერდით, მდინარე ლუხუნი, იქვე არის ბაღლა მინდა ციხე, გვერდზეა დალოცვილი ბარაკონის ტაძარი, ასეთ ლაბაზ ხეობაშია მოქცეული ჩვენი პატარა სასტუმრო. Როგორც მე ვიცი, თქვენ ხართ სოხუმიდან, თქვენი ოჯახი. ჩვენ დავიბადეთ, გავიზარდეთ სოხუმში და ომის შემდეგ, როდესაც მოგვიწია წამოსვლა, ჩემი ძმის იდეა იყო ზაქარია მეტრეველი, იმის გაკეთებულია ძალიან უყვარს რაჭა. ზემოთ ამ ხეობაში არის ჩვენი სოფელი, ურავი თქვია და იქ აღადგინა ჯვრის ეკლესია იყო იქ დანგრეული. 2016 წლის 12 მაისს აკურთხეს და იმის მერე ფუნქციონირებს. ბატონო გია, მე მინდა სასტუმრო წესის სახელით გადმოგცეთ ვაუჩერი, ერთკვირიანი წელიწადის ნებისმიერ დროს მომძადით, გიმასპინძლებ დიდი სულით და გულით. დიდი მადლობა. შემოქმედებით ჯგუფთან ერთად გელოდებით. უღრმესი მადლობა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დასრულდა ჩემი მოგზაურობა რაჭაში. ეს იყო სხვარაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. მიყვარხართ.